Ford Mondeo. 2022 წლის, გარბენი აქვს სულ 25000. ძალიან საინტერესო ავტომობილია. ვახ! დიდია, შეხედეთ როგორი მულტიმედია აქვს. ძალიან კომფორტული ლუკი აქვს. მულტი საჭე თავისთავად. ნახეთ ასეთი სახელურები. ნახეთ რომ რამდენი ადგილი აქვს შიგნით. 22 წლის მოდელი. აი ესეთი, აი უკნიდან გახედეთ EcoBoost 245. აი ეს 2.0 turbo. 2.0 turbo. მშვენიერი Ford Mondeo შავი კრიშით. ლუკი აქვს. ძალიან მაგარია, აქეთ ვნახოთ VIN კოდი. გამოშვება აქვს 2022 მეათე თვე. კომბინირებული ტყავთან ერთად ტილო. ყველაფერი აქვს კარგი. დაუზიანებელი ავტომობილი, ლამაზი ავტომობილი, 22000 თბილისამდე, აი ესეთი მაგარი Ford Mondeo. თუ დაგაინტერესებთ კიდე პირობები, შეიძლება დავიკავშირდეთ, შეიძლება მოხვიდეთ ჩვენთან ოფისში, იმერი მოტორს, კრისტოფორო კასტელის 8 ნომერში. იქ შეიძლება უკვე დაგაკვალიანონ და გაგესაუბრონ პირობებზე. ან გასაუბრება კიდე თუ გინდათ მანქანის შესახებ, პირადად მე გამიკავშირდით და გავისაუბროთ. ან ამაზე, ან სხვა რამეზე.